საღამოშვიდობისა. დღეს 17 დეკემბერია, ხუთშაბათი, წმინდა ბარბარეს ხსენების დღე. მინდა ყველა ქრისტიანს მიულოცო ეს ბრწყინვალე დღესასწაული. ქალებისა და ბავშვების მფარველი იყო, მფარველად ითვლება წმინდა ბარბარე, მაგრამ ვისურვებდი, რომ სრულიად საქართველოს მფარველი ყოფილიყოს და ყველა თქვენთაგანისათვის ბედნიერება და სიხარული მოედანოს. ტრადიციულად ჩვენ ვაგრძელებთ რუბრიკას ქუთაისური ოჯახები. დღეს ჩემი სტუმრები არიან ახალგაზრდები, ანუ ახალგაზრდა ოჯახი, რომლებმაც ძალიან არაორდინალურად დაიწერეს ჯვარი და მას წინ უსწრებდა ასევე ექსტრემალურ სიტუაციაში ხელის თხოვის პროცესი. ეს ამბავი თითქმის მთელმა საქართველომ გაიგო. განსაკუთრებით მალე გავრცელდა ინფორმაცია ინტერნეტ საიტებზე და ჩვენს ტელევიზიაშიც პირველად არ არიან სტუმრად, ჩემს გადაცემაში არიან პირველად სტუმრად, თუმცა სტუმრებად არ ჩაითვლებიან, იმიტომ რომ ორივე მუშაობს ტელერადიო კომპანია რეონში. ესენი არიან შორენა ლაღაძე და გიგა შუბითიძე. მოგესალმებით, შემოკარგებო, ერთხელ კიდევ გილოცავთ გაბედნიერებას, ოჯახის შექმნას. ისეთ სიტუაციაში მიიღე თანხმობა გიგა შორენასაგან და ისეთ სიტუაციაში დაიწერეთ ჯვარი, რომ მე ვფიქრობ, თქვენი ოჯახის სიმყარეს ნამდვილად არ გაუჩნდება ბზარი. გადაცემის დაწყებამდე შორენას ვეკითხებოდი, აი უარის თქმა ხომ არ გინდოდა თქო და ძალიანაც რომ დომებოდა ვერ ვიტყოდი უარს, იმიტომ რომ იქეთ კლდე იყო და აქეთ კიდევ ყინულიო და გასაქცევი ადგილი არ მქონდაო. მე მინდა რომ თვითონ გვიამბონ მან მათ თავიანთი სიყვარულის ისტორია, რომელიც სულ რაღაც 2 წელია რაც დაიწყო და წელიწადნახევარში ოჯახის შექმნით დაგვირგვინდა. როგორ იყო ეს ყველაფერი? ანუ შორენა, შენ დაიწყე. სად გაიცანით ერთმანეთი პირველად ეს? დავიწყებ. მივესალმები მაყურებელს, მოგესალმებით ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს, მივულოცავ წმინდა ბარბარეს ხსენების დღეს, ფარავდეს წმინდანი ყველა ჩვენგანის ოჯახებს. ერთმანეთი გავიცანით 2 წელიწადნახევრის წინ და ახლობებით ქალაქში ყავს საერთო მეგობარი, გიგას ბავშვობის მეგობარი და ჩემი ძალიან დიდი ხნის მეგობარი გიორგი ერუქიძე. ჩვენი ყოფილი თანამშრომელი და კლუბ თეთრნულდის წევრი. პრეზიდენტი კლუბის ამავდროულად. პრეზიდენტი. ხუყურებ რა ხალხს ვზრდით ჩვენ. რომლის მეშვეობითაც ნუ გავიცანით ერთმანეთი, თავდაპირველად ჩვენი ნაციონალობა სოციალური ქსელით შემოიფარგლებოდა მხოლოდ და შემდეგ 15 დეკემბერს ხათაშორის და 2 წლის წინ ზუსტად თეთრნულ თავიანშენ იყო ძალიან დიდი თოვლი. და წავედი მეც გიორგის მოწვევის ახლოვაში, მაშინ კიდევ უფრო დავუახლოვდი გიორგი, შეიძლება მას დაახლოვება ეწოდოს, იმიტომ რომ თავიდან კამათობდით, თითქმის ყველა ჩვენი საუბარი და შეხვედრა იყო კამათი. რატომ აზრები არ ეხეოდა ერთმანეთს? რატომღაც ვლოდით უბრალოდ რომ ერთმანეთი ასე ვთქვათ გაგემწარებინა, ცოტა ნერვები მოგვეშალა ერთმანეთისთვის, ალბათ შეიძლება უკვე მოწონების პროცესი იყო ეს და აქედან გამომდინარე იწოვდა თან ერთმანეთის ხასიათებს იგებდით და ეჭვეოდა. და მე ბოლოს ესე მოკლედ რომ ვერ მოახერხარო ჩემთვის ნერვები მოეშალა და წყობიდან გამოვეყვანე, აღმოჩნდა რომ შევუყვარდი ამ კამათ კამათში. ну романი შეგეყვარდა აღმოჩნდა რომ შენ შეგეყვარდა романი ოფიციალურად ესე შეიძლება ვთქვათ დაიწყო 6 იანვარს პირველი პაემანი მქონდა 6 იანვარს ანუ წელს 6 იანვარს გახდება 2 წელი მას შემდეგ რაც ერთმანეთი გვიყვარს და რაც ერთმანეთს ხვდებით დაქორწინებით მე ვფიქრობ რომ ადრე წელიწად ნახევარში დავქორწინდით ძალიან სწრაფად ესე და ძალიან ექსტრემალურად თეთრნულდის პლატოზე რამდენადაც გავიგე შენ არიწოდი რა თეთრნული? მე არ ვიცოდი რატომ მივდიოდი, არ ვიცი ახლა ეს აი კადრებსაც ჩვენებს ახლა ოპერატორი. აი ეს არის ჯვრის წერის და ნიშნობის კადრები ერთად იწყება ჯვრის წერით და შემდეგ გრძელდება ნიშნობის კადრებითაც. არ ვიცოდი რატომ მივდიოდი, უფრო ზუსტად რეჟისორმა გიორგი დვალიშვილმა, რომელიც ჩემი ლექტორი იყო, მითხრა რომ თეთრნულთან ერთად იღებდა დოკუმენტურ ფილმს. აგიას ეკუთვნის ორი ფილმი, თეთრნულთან ერთად გადაიღო ორი ფილმი. კაცეს კანიონი და ერთი არის რაჭაში, ამათ მიერ აღმოჩენილი მღვიმე, ერთი არის კოპის ციხე, ციხის შესახებ ფილმი. ალკლარჯეთში გადაიღეს, როდესაც ავიდნენ, არა, კოპის ციხეზე არა. კახაბერის ციხესიმაგრეზე ვიყავით ასულები, როცა მეორე ფილმის გადაღება მოხდა.
ამიტომ ეს პირველი ასე რომ ვთქვა შონენას მიუქსანე ბატონი გიორგი, იმიტომ რომ ვერ იფიქრებდა ვერაფერს, ბიჭებს ყველას იცნობ. თქვენ ჩანაფიქს ვერ გამოიცნობ. ვერ გამოიცნობ და ბიჭებს ყველას იცნობ, შეიძლება რაღაც ეჭვი გაჩენოს და ამიტომ თხოვე ბატონი გიორგის რომ თუ შეიძლება ასე და ესე გავაკეთოთ დიდი სიხარული. და რატომ ეჭობდით, რომ არ წამოვიდოდა? წამოსულ შეიძლება წამოვიდოდა, მაგრამ ეჭვი მის გაუჩდებოდა, რომ იქ შეიძლება რაღაც მოხდარ იყო, ჩემი ჩანაფიქრი გამჟღავნდებოდა გარკვეული მიმართულებით, რაც ძალიან არ მინდოდა და ბიჭებს წამოცდენოდა რამე, იმიტომ რომ ყველა ვიცოდა რაღაც და გიას იმდენად ვენდობი და პატივცემ, როგორც უფროს ადამიანს, რეჟისორს, კოლეგას უფრო დაბუჯერებდი. ესე იფიქრეს და ეგრეც მოხდა, დაბუჯერე და ვიფიქრე, რომ დოკუმენტური ფილმის გადასაღებად მივიდიოდი სვანეთში. ვის წავლე სვანური ლეგენდები, სიყვარულის ლეგენდები აქვთ არაჩვეულებრივი, ძალიან ლამაზი. სვანური ენის სწავლაც გადავწყვიტე და ახლობით ერთი თუ ნახევარი თვით ადრე ვიცოდი, რომ მივიდიოდი, ვისწავლე ბევრი სიტყვა, რომლებიც ამავიწყდა სამწუხაროდ, იმიტომ რომ საკმაოდ რთული ენაა. და ესე მომზადებული წავედი. ძალიან რთული გზა გავიარე, ალპინისტური მარშრუტი. მანამდე მთაში დავდიოდი, მაგრამ ძალიან მარტივ მარშრუტებზე, ნუ 2000 მეტრი, ეს არის თეთრმზე ასვლის კადრები. 2000 მეტრზე მაქსიმუმ, 2500 მეტრზე ალბათ, თუ ყოფილვარ 4000 მეტრზე ვიყავით, პლატო, თეთრმზის პლატო ქვია ადგილს. საკმაოდ რთული აღმოჩნდა ჩემთვის, თან ეს ძაღლი საყვანილი იყო. ეს ძაღლი არა, ეს ხამზე იყო. ეს ძაღლი გვახდა სვათაშორის ჩვენთან ერთად იყო ბოლომდე და ზოგადად თავიდან იდეა ეს შენახა რა მხოლოდ კი აქ უკვე მწვერვალისკენ მივიწევთ, ეს არის ერთ-ერთი რთული პლატო, სადაც შეიძლება რა მიხიფაც გადაიყავ. ეს და ასე ცხელოდა, რომ მოკლემ გვარი გიგას ცხელოდა შენახა, როცა მე მოძრაობაში ვარ, მოძრაობაში ვიყავ, ამიტომ თანაც ეს არის კლადმეცვას. ბოდიში კი გაგაწყვეტინებ, ხელის თხოვნის კადრებია უკვე და მე ვფიქრა, რომ ეს ღელავდა და ამიტომ გადაწყვეტა გრილად ყოფილიყო. ელოდა ნერვიულობის. ნერვიულობისგან, თორე საკმაოდ ციოდა, მე ვიყავ ესეთ კომბინიზონით და აღჭურვილობით აბსოლუტურად გაფუთვა. ეს ბეჭედიც გაგიკეთა? კი, ბეჭედიც გამეკეთა, რომელსაც ვატარებ დღესაც ჯვრის წერის ბეჭედთან ერთად. მოწმეები სად არიან? მოწმეები იღებენ ვიდეოს. ზეგე შენ გახარებული ხარ, რომ დაგეტანხვა, ხო? კი, არ ქონდა არ შანსი გვარის თმის, მართლა ისეთი გარემო შეუქმნენი. ერთად ვერ წავიდოდი. არა, სხვათაში ძალიან რომანტიკული. ჩემს იქით წასასვლელი არ დაუტოვე, ასე რომ ვთქვათ, მაქსიმალურად ვეცადე, რომ სხვაგან არ გადაეხვია და მგონი დაამართლა. ეს უკვე ჯურის წერა. ეს ჯურის წერა ხამულზე. სპეციალურად მომემზადეთ, ესე ტანისამოსი შევარჩიეთ ჯვრის წერისთვის, ხვამლის მთაზე, ლეჩხუმში გადაწყვეტა გიგამ. გამომდინარე იქედა, რომ თვითონ უყვარს ძალიან ეს ადგილი, ხვამლის მთა, გარკვეულწილად ასე ფესვებით მისი მოდის ლეჩხუმიდან, ბებო ხარ ლეჩხუმი. ეს პატარა საყდარია, აი. კი, აშენებული მე-12 საუკუნის ძველი არის, იქ იყო ეკლესიები, ციხესიმაგრეც იყო, რომლის ნარჩენები. და მღვდელი ალბათ თქვენა იყვანეთ. კი, მამაო, ადგილობრივი წავიყვანეთ, დიდი სიამოვნები დავთავხდა, გაეხადა და რვავედით იქ დავთავხდა. ამ ჩვენი სვარი ყოფილა ეკლესია. კი, დღეს დღეობით რესტავრაცია მიმდინარეობს, გადასახურავი იყო წლების წინ, ანუ სახურავი არ ქონდა და გადახურეს კიდეც. ჩვენი მდგომარეობაში ეს ტაძარი და როგორც მამამ თქვა, ადიან ხოლმე შაბათ-კვირას ლახეფადან და უყურეშიდან სოფლებიდან ფრთლები და ატარებენ წირვა-ლოცვას. და თქვენს გარდა ჯვარი თუ დაუწერია ვინმე სამ ტაძარში? ბოლოს, როგორც მამამოს ვესაუბრე, იყო 10 წლის წინ ჯვრის წერა ხოლმის ტაძარში, მის მერე არავის. კი, ავადგინეთ, ბოლოს 10 წლის წინ ყავდა წყვილი და ძალიან გახარებული იყო, რომ განვახლეთ. ზოგადად ჩემი მიმართულებაც ის იყო, რომ თადა ბუნება მიყვარს, მინდა რომ ქვეყნის ამ ნაწილებს გარკვეული პოპულარიზაცია გაუწიო და ჩემი ერთ-ერთი ჩანაფიქრი სწორედ ეგ იყო, რომ მაგიტო გადავწედე ჯვრის წერა ხვამლის მთაზე, რომ გაეცნო საზოგადოებას ზოგადად რა სილამაზე, რა ბუნება და რა გაგვაჩინა ჩვენ და რას უნდა გაუფრთხილდეთ და რას უნდა შეგიძლიათ. კი, იყო ყველაფერი არის იქ შესაძლებელი, თავარია ახვიდე და ნახო საოცარი ადგილი არის და მე თუ ჩოხით და ასეთი ეკიპირებით მოახერხე ხე ასვლა, უბრალო ადამიანს შეუძლია ჩოგები სალაშკრუტანის ამოსი წავიდეს, ნახოს თავის სამშობლო, შეუყვარდეს და ისრუნოს მას.
თან ისეთი ამბავიც იყო, ნუ ძალიან მოდაში შემოვიდა, მთაში ჯვრის წერა, მაგრამ გერგეტის სამებაში იწერენ ხოლმე ძირითადად ჯვარს. ჩვენ გადავწყვიტეთ დასავლეთ საქართველოში. გაგვეკეთებინა, რადგანაც ვართ დასავლეთიდან და გვეჩვენებინა ხალხისთვის, რომ დასავლეთშიც არის ძალიან ბევრი ლამაზი ადგილი. და მხოლოდ მყინვარწვერით და სტეფანწმინდით არ შემოიფარგლება ჩვენი ქვეყანა, ულამაზესი ადგილები გვაქვს. სვანეთი, რომლითაც მოხიბლული ვარ და შეყვარებული ვარ სვანეთზე, ხვამლის მთა, რომელიც გადმოჰყურებს ჩვენს ქალაქს. გარკვეულწილად, ნუ შეიძლება ჩვენი ქორწილის პოპულარიზაციაც კი მოვახდინეთ ამ ადგილის და ძალიან მიხარია თუ ვინმე ჩვენი მეშვეობით გაიცნო ხვამლის მთა და ის სილამაზე, რაც იქ არის. და სურვილი გაუჩნდა იქ ჯვრის წერის. ალბათ ამითაც კმაყოფილი ხართ. კი. თუ ავიდა თქვენ შემდეგ ვინმე იქ ამ პროცესში? როგორც ჯვრის წერით არა და ესე დადიან ერთი კვირის წინ ყავდა ბავშვები წაყვანილი ეს ვიდეოები ფოტოები ძალიან ბედნიერები იყვნენ და ას ყველაზე მეტად გამიხარდა ყავდა 18 ადამიანი წაყვანობდა ყველა იყო ადგილობრივი. ანუ ჩვენ მოახერხეთ ის, რომ ადგილობრივი ახალგაზრდული ბაზა დავაინტერესებთ ამ ყველაფრით, შევაყარეთ და უკვე სისტემატურად იწყებენ მუშაობას, ცდილობენ იყიდონ სამთო ეკიპირება, რომელიც ბუნებაში გამოადგებათ და შემდეგ სამომავლოდ იმოძრავებენ ისევ და ისევ საქართველოს სხვადასხვა ტერიტორიაზე. ჯვრის წერის შემდეგ ქორწილი რამდენხანში ჰქონდა? ქორწილი ჰქონდა ერთ არ 6-ში ჰქონდა, ზოგადად ყველაზე საინტერესო ის იყო, რომ სანამ შოკას ხელს თხოვდი, მანამდე მე ქორწილი უკვე დაგეგმილი ჰქონდა, ხალხის ნაწილი დაპატიჟებული და მეგობრები დამცნობდეს, ვარიდობთ რა შვებიო. და არ ყველაფერი გამზადებული მქონდა, რომ მხოლოდ შოკას პასუხი იყო დარჩენილი, რომელშიც დარწმუნებული ვიყავი, რომ იქნებოდა. დან ჩვენი ურთიერთობა რო დაიწყოს ბოლო პერიოდში სანამ ხელს ხოდი სვანეთში მოგზაურობა ძალიან განსხვავებულად დაიწყო. მოულოდნელად გაგვიფუჭდა მანქანა და მოგვიწია შეჩერება და ღამე გავათიეთ სიყვარულის კოშკში არის სვანეთში ეს ადგილი და ეს იყო დაუგეგმავის სრულიად არც მე არ გქონდა დაგეგმილი გაგვიფუჭდა გზაში მანქანა და იძულებული გავხდით იქ გაგვეთია ღამე სიყვარულის კოშკი, მე თეთრმინდის პლატო, მე ხვამ და კოშკში იქ მოწყობილი არ არის არაფერი. არ არის საძილე დამცხდარნი. არა, საძილე ტომრები სპეციალური. ვითაც კარვაროში. არა, სადაც იძინებ და შენერი კომფორტული საძინებელი მომწყობა. კი, ძალიან ლამაზი ადგილია, მდინარე ჩაედინება იქ. მეც ვიყავი და შემიძლია შევეჯიბრო შორენაც სვანეთის სიყვარულში. ძალიან საოცარი ადგილია. საოცრად ლამაზი კუთხეა საქართველოსი და არაჩვეულებრივი ხალხი ცხოვრობს. მე სანამ არ მოვხვდი იქ და არ გავიცანი ახლოს ეს ადამიანები, მანამ სხვა წარმოდგენა მქონდა. ხო და თურმე ძალიან კეთილი ხალხია. შენ უნდა მიხვიდე კეთილი გულით და ისინიც ასევე მიგიტებენ და სხვათა შორის სვანურად მარე ნიშნავს კაცს. ხო და აი კაცურად დაგხვდებიან და თუ გიწოდეს მარე ეს მას ნიშნავს რომ მიგიღეს მე და პატარა დოკუმენტური ფილმიც მაქვს გაკეთებული სვანეთზე და სწორედ ამ სიტყვებით ვამთავრებ იქ. კარგი, ახლა მე მინდა ცოტა გადაუხვიოთ თემიდან და კლუბ თეთრულზე ვისაუბროთ. ვის გაუჩნდა ამ კლუბის შექმნის იდეა? როგორ მოხდით იქ ჯერ გიგა როგორ მოხდა? ეს მაინტერესებს, იმიტომ რომ შორენა როგორ მოხდა, უკვე გასაგები. ხო. ზოგადად არც შორენა არ მოხდა რა მარტივად, კლუბში გვაქვს გარკვეული წესდება, რომელიც ახალბედა მასე რომ ვთქვა, უნდა შეასრულოს, უნდა დააკმაყოფილოს, დაახლოებით ერთ წელი დაჭირდა შორენას ამისთვის, რომ ის ბარიერები გადაელახა, რაც ჩვენ გვაქვს კლუბში და მე გამხდარიყო ამ კლუბის წევრი და ერთისეულად ეტარებინა. ანუ ხოლმე ცოლობა არ არის საკმარისი კლუბის წევრი. ხო, მანამდე გახდი წევრი, სანამ დაქორწინდებოდი. წევრი გახდი თეთნულზე, ნუ აღიარა კლუბის პრეზიდენტმა წევრმა ნიშნობის შემდეგ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ისეთი სირთულე გავიარე, რომელიც შეიძლება მამაკაცისთვისაც კი ყოფილიყო ძნელი, მამაკაცისთვისაც კი გაუჭირდებოდათ. ანუ მე ნახე ბევრი ვიდეო კადრი, ბევრი ფოტო, ბაგირებითაც კი გადადიხართ და ისეთი გამოხმაურება ქონდა ამ სურათს, ყველა გიგას ნერკმაც ნატროფთან. ხო და აი ალბათ შენშიც ზის ეს ექსტრემალი და თავისთავად თამაგანაპირობა, რომ თქვენ ერთმანეთს
დაუკავშირდით და ერთად მოიარეთ, შეიძლება ითქვას, მთადაბარი. კი. და რაც შეეხება კლუბის ისტორიას, მე დაახლოებით 7-8 წელია, რაც სისტემატურად დავდივარ მთაში, ჩემი მეგობრები უფრო დიდი ხანი, უბრალოდ ვიყავით მოგზაურები, რომლებსაც უყვარდა ბუნება და ხშირად გავდიოდით, მაგრამ ყველაზე მეტად გული რასაც რაზეც გულდებოდა ქუთაისი არის ერთ-ერთი ცნობილი ქალაქი ალპინიზმი და ბოლო პერიოდის განმავლობაში სამწუხაროდ ჩვენს ქალაქში ეს თემა თითქმის მკვდარი იყო. აღარ კეთდებოდა ალპინიადები, აღარ ასწავლიდნენ, აღარ აქვს, ამიტომ გადავწყვიტეთ რაღაც ბიცკი გავეკეთებინა და ეს გუნდი შეგვეკრა, რომელსაც უყვარს მართლაც ბუნება, რომელსაც და ინიციატორი ვინ იყო? გიორგი ანუქიძე, მიშკა ხორგუანი, მე ირაკლი ჯულაყიძე, გიორგი ჯანელიძე და არჩილ ლეგენავა. აი ერთობლივად ჰქონდა ყველას ეს იდეა თავში, მაგრამ სხვაგვარად მოძრაობდით და მე ერთ შვენი ერთ დღეს თურმე ყველას ერთი და იგივე რამ დომებია. ამიტომ შევქმნით კლუბი თასლოთა და მოგზაურთა კლუბი თეთრმული და დავიწყეთ ამ მიმართულებით უკვე მუშაობა, თავიდან დავიწყეთ ყველა ვარჯიში, რომ გვესწავლა ტოქის გამოყენება. და ვინ გავარჯიშებდათ? გიორგი ამ შემთხვევაში, გიორგი ენოქიძე არის გამოცდილი ალპინისტი, რომელსაც ჰქონდა შეგაწყვეტინებდა. გიორგი ჩვენთან მოვიდა ოპერატორად სამუშაოდ. აქ ისწავლა გადაღების ტექნიკა, ყველაფერი და გარკვეული პერიოდი მუშაობდა რეონში. მერე უცებ მიიღო გადაწყვეტილება, რომ უნდა წავიდეო. და თურმე ეს გადაწყვეტილება მიაღებინა სწორედ ამ კლუბის შექმნამ და თუ კლუბის შექმნამდე წავიდა, ესე იგი დაიწყო ალბათ ვარჯიში. ფათაშორის როგორც გიორგიდან ვიცი, მთის სიყვარული დაიბადა, როცა აქ მიუნიონში მუშაობდა, სადღაც იყო გადასაღება თუ არცები რაჭაში იყვნენ სიუჟეტზე წასულები, თვითონ მოუყოლი ეს ამბავი და იქიდან გამომდინარე უკვე გადაერთო მთლიანად ამ და მე მეგონა ოპერატორობა, მგონია ოპერატორობაც იმიტომ ისწავლა, რომ გამოდგებოდა, გამოადგებოდა მთაში. სამთო ოპერატორობა ერთ-ერთი რთული პროფესია. არის ძალიან ძნელი არის მიარონთაში იმუშაო თოკებზე და პარალელურად ეს ყველაფერი გადაიღო. დიდ ძალის მოვას და დიდ ენერგიას მოიწყოს და ასევე სულიერადაც ძალიან ძლიერი უნდა იყოს, რომ ეს ყველაფერი ერთად გააკეთო. ფიზიკურადაც და სულიერადაც. მე გიორგიში ამხელა ძალას ვერ ხედავდი და ძალიან გამიკვირდა, რომ გავიდე, რომ ალპინისტი გახდაო. და მე ეს იგი გიორგი ჩამოაყალიბა ეს კლუბი და თვითონ მე არის მისი პრეზიდენტი. კი, ახ გიორგი არის პრეზიდენტი, მე ჩვენც ვისწავლით უკვე ტოპზე მუშაობა, დავიწყეთ სისტემატიური გასვლები, დავიწყეთ სხვადასხვა კლუბებთან თანამშრომლობა, ადგილობრივთან, სხვა ქვეყნის კლუბებთანაც, რომელმაც გაგვიზიარენ თავის გამოცდილება და ასე ვთქვათ, ნელ-ნელა გავიზარდეთ და ისევ და ისევ განვითარების პროცესში ვართ. წელს პირველად შევეხეთ დაიმინგის თემას, რაც წყალქვეშ კუნთოს ნიშნავს. სხვადა იტალიელები ჩამოსული, ასევე იტალიელი სპეციალისტები ჩამოსული, ასევე იყო National Geographic-ის ფოტოგრაფი დაიმინგში, რომელსაც მასპინძლობდით 3 თვის განმავლობაში და საკმაოდ დიდი ერთად მოგზაურობდით. კი, რა თქმა უნდა, საკმაოდ დიდი გამოცდილება დავაგროვეთ და ამხრივ უნდა მომდევნო წელს უკვე განავითაროთ. თან ყველაზე კარგი რაც არის, რომ საქართველოს გვაქვს ესეთი ბუნება დაიმინგის ხრივ საქართველოს შესაძლებელია 7-8 თვის განმავლობაში წყლის ქვეშ ყვინთვა, მე სამთარი მოდის, ხოლო სადაც ეს სპორტია განვითარებული, იქ მაქსიმუმი არის 3-4 თვე, მე ვეღარ ახერხებენ ასე ვთქვათ ჩაყვინთვას. ამ მიმართულებით საკმაოდ დიდი იდეები გვაქვს და იმედია გამოდიოდა. და თეთნულის გარდა რომ მთაზე ხარ თანასწრები? ინვარწერზე, ცაშკებულზე, გორმაღალზე, თითქმის ბევრს ადგილას ვარ, ყველა ამ ახსენებს. უშბას არ შეთამაშებ ხარ? ფიქრობ მომდენო წელს ნახოთ რამდენად გამოგვივა, ამისთვის ძალიან დიდი მომსადება საჭირო. და შეიძლება შორენამაც მიიღოს მონაწილეობა მასლაში? არა, ვერ გავბედავ, მე ვერ მიცა ამ შემთხვევაში ჩემთვის იმის უფლებას, რომ უშბას შევეხო, იმიტომ რომ ჯერ ბევრი მაკლია. თან რა როდესაც მთაში მიდიხარ, არ ვიცი, თის დაუწერელი კანონი არის, ცოლად რომ მოვიყვანე, მე გაუმხრი, ამას არ შეიძლება ოჯახის წევრის, ორი ოჯახის წევრის ერთად წასვლა. არ შეიძლება ან ცოლი და ქმარი ერთად ავიდეს მწვერვალზე, ცოლი ამ შემთხვევაში საბაზო ბანაკში უნდა დარჩეს, არ შეიძლება ასევე мама და შვილი ავიდეს ერთად ან ორი ძმა ერთად. არა, ნუ ეგ გასაგები ალბათ მოსალოდნელი საფრთხის გამო.
მაგრამ თუ საბაზო ბანაკში გაქვს გაჩერების უფლება, ესეც დიდი შეღავათია, იმიტომ რომ შენ თვითონ უყურებ, როგორ ადის შენი მეუღლე და იპყრობს უშპას, უშპა არც ისე ადვილი დასაპყრობი ვერ ვარ. გივარჯიშნიათ რომელიმე ფერდობზე უშბაზე? უშბაზე არა, მაგრამ ყინვარზე რამოდენიმეჯერ გივარჯიშეთ, ასევე თეთრმინდის პლატოზე. ძირითადად იგივე განლაგება აქვს უშბას, ყინულზე გიწევს მოძრაობა, ამიტომ გამოცდილება მეტნაკლებად გვაქვს. უშბა რაღაც უნაგირივით არის, რამდენადაც კი ორი, ანუ არის ჩრდილოეთ და სამხრეთ უშბა, რომელი უფრო რთულია? ექვსიანი ბიარი, როგორც ვიცი, ყველაზე რთული სირთულეების მიხედვით იყოფა და ნახოთ, ფლადმაგას ვერ შევეჭიდები ჯერ არა, მაგრამ აქვს მარტივი გზა, რომიდანაც შეიძლება ასვლა. სხვათაშორის მე ვიცნობ ერთ ოჯახს და ამ ოჯახს უფროს სწორად არცხელში, რომელიც არის უშბაზე ანასბელი, ერთხელ კი არა, რამდენიმეჯერ. და მიუხედავად იმისა, რომ ასაკოვანია, ახლა ცოცნებობს იქ ასვლაზე. თა ისეთი არის, რაცა წლებიც რომ გავიდეს, როცა შეგიყვარდება, ვერეილოი შეუძლებელია მეატო. და ყოველთვის რატომ ადიან მთაზე? რა არის ამაში განსაკუთრებული? ეგზოტიკა? ალბათ ეგზოტიკაც არ სიყვარულიცა. რა ვიცი, რაღაც არის განსაკუთრებული, ხო, და გიზიდავს. ბევრჯერ დამისვეს ეკითხა და ბოლოს იმას ნამდვილად მე რო ეს არის სიყვარული, როცა ძალიან გიყვარს, აკეთებ მისთვის ყველაფერს. თუ არ გიყვარს, არ წაიღებ შენ დაუშვათ 30 კილოიან ზურგჩანთას და არ გაივლი 15 კილომეტრს არაფრის გულისთვის იარაღით რო დაგატმინდა. როცა ეს გიყვარს, როცა გცნობ რომ ის შენია და შენი ნაწილი არის, აკეთებ იმის ამ სიყვარულის გულისა. იქ ადიხარ მწვერვალზე, ჩერდები 10 წუთი მაქსიმუმ და ჩამოდიხარ უკან. ამ 10 წუთის გულზა ხშირად საკუთარ სიცოცხლესაც რისკავ. რა თქმა უნდა, ხშირად კი არა, უმეტესწილად რისკავ. და აი ასვლის დროს ისეთი შტაბილტირება რჩება, რომ აი ამ მთის ბილიკებს ეფერებით თითქოს. და თუ განსაკუთრებული სიყვარული გაქვს, თვითონაც დაგზოგავს, ასე მგონია. ესე იგი, უდიერად არ უნდა მოეპყრა ალბათ და უნდა მოეფერო და თან თუ მიგიღო, ესე იგი, მასაც შეუყვარდი. მე მივხვდი თეთრმინდზე, მანამდე ეს პატარა მთებზე, ასხის მასივზე და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, საოცარი ბედნიერება იყო ამ მთებზე ასვლა. ჯერ ხო არანორმალურად ლამაზი ხედები იშლება. საოცარი სიმამაძეა, შენ თვალწინ ესე ამოდის შენს ფეხბურთ გრუბლები, ყვავილები, რაღაც საოცარი ფერების და სიმამაძის არსად რომ არ მინახავს. მაგრამ თეთრმინდზე მივხვდი განსაკუთრებით, რომ მთას უნდა მოეპყრო სიფრთხილე, უნდა მოეფერო, უნდა გიყვარდეს, უნდა იგრძნოს, რომ გიყვარს და უნდა იგრძნოს, რომ პატივს ცემ. უნდა დაანახო რა შეგიძლია, მაგრამ შენს საკუთარ შესაძლებლობებზე მეტი არ უნდა გააკეთო, არ უნდა იყოს ზედმეტად ამბიციური, თავმდაბლობაა საჭირო და არ ზედმეტად თავდაჯერებული. და არ ზედმეტად თავდაჯერებული. არ იცის პატივი. ება არის, შეგიყვარებს, მაგრამ არასდროს გაპატივებს. ძალიან საინტერესო თემა. გარდა იმისა, რომ თქვენ მთაში დადიხართ, მე ვიცი, რომ ოკაცეს კანიონიც თქვენი საყვარელი ადგილია. ერთ-ერთი საყვარელი ადგილი არის, საკმაოდ მრავალფეროვანი. ზაფხულზე ხშირად დავდივართ, მოაკეთებ გასვლებს, ჩანჩქერებს დაშვებას, ანუ ექსტრემალურ სპორტს კანიონს ეძახიან. წყალი ყინულივით ცივია ალბათ. საკმაოდ ცივია, მაგრამ ისე ხარ, რომ ისე გახურებული ხარ, ასე რომ ვთქვათ, იმ შეგრძნებით, რასაც განიცდი ამ მანძილის გავლის, ვერც კი ამჩნევ წყლის სიცივე ხდება ძალიან. თან გახურებულიც ხარ ალბათ ამდენი კლდეზე ასვლისგან. იქ ხო პირდაპირ ჩასასვლელი არ არის, ალბათ კლდიდან უნდა ჩახვიდეს. კი, გვიწევს დაახლოებით 40 მეტრიან ჩანჩქერზე დაშვება თოკებით და ძალიან ლამაზი ჩანჩქერია სხვათაშორის. კი, ძალიან კარგი, მშვენიერი, თან რაც მიხარია, რომ წელს თითქმის გააკეთე და ოკაცეს კანიონი ტურისტებმაც იმატეს და უფრო ბევრი ხალხი დადის, უფრო ბევრი ნახულობს და ამ სიხარულთან ერთად მაგ დიდი გულისწყვეტა იმ მდგომარეობაზე, რაც ტურისტების მატება მართებს ამ კანიონს. ეს არის გარემოს დაბინძურება, სამწუხაროდ ეს პრობლემა გარდახანიათ გას ჩვენ ქვეყანაში და გამოკვეთებისკენ ჯერჯერობით არ მიდის, იმიტომ რომ კაცეზე რო დავდიოდი წლების წინ, იქ აი პარკს ვერ ნახავდი, ნაგავს ვერაფერს, ისეთ
რამაც ბუნებაში ჯეკი შემთვის ტკდებოდი და ბოლოს რო ვიყავი ვიღაცას პოლიეთილენის პარტი, ვიღაცას ფოთლები დატოვებული და როგორც კი გაჩნდნენ ადამიანები, გაჩნდა კივილს მაყენებს და უბრალოდ ვერასდროს ვერ ხვდები, როცა შეგიძლია შენს ყველაფერი აიტანო, რატო არ შეგიძლია იგივე ჩამოიტანო უკან. და იმედია უმეტეს ცარიელი ჯამი. ცარიელი და იმედია გამოსწორდებით ამ მართულებითაც და ვისწავლით არა მარტო დანახვას, გაფრთხილებას იმ ყველაფრის, რაც გვაქვს, ჩვენ თუ მოვსვეთ, მოვანაგავეთ, ის ესეთი არ იქნება, ხო? მე თქვა უნდა. ხაშურაში ნახეთ კატასტროფული მდგომარეობა, კერძოდ შატილთან, სადაც არის საპიკნიკე ადგილი. არის უფრო სწორად იყო უამრავი ნაგავი, ძალიან დიდი ორმოგავავსეთ ნაგვით, ჩვენ თეთრმა დავასუფთავეთ, დაგვეხმარნენ მეგობარი მოლაშქრებიც, რომლებიც იქ იყვნენ. იყო დატოვებული აბსოლუტურად ყველაფერი. შეიძლება დატოვა პოლიეთილენის პარკი და უშუად ხა ბოთლი, მაგრამ იქ იყო ჩაღრებრივი მინის ჭურჭელი დატოვებული იყო. ბავშვისათვის გამოწვლილი საფენები იყო, ბოთლის არეცხი საშუალების, ჭურჭლის არეცხი საშუალების, რომელიც არ ვიცი ვინ მიიტანა იქ ან რატო დატოვა. რაღაც საოცარი ის იყო რაოდენობა ნაგვის და კიდევ იყო ერთი ადგილი კლდე, ესეთი მაღალი, ძალიან ციცაბო, სადაც ესე ქვემოდან იყო ნასროლი ნაგავი და შერჩენილი ხეებში, სადაც ავცოცდით და ჩამოვყარეთ, ესე ქვემოდან დავწვით ეს ყველაფერი. დაწვათ საშინელებაა, ძალიან დიდ ზიანს აყენებს გარემოს, მაგრამ კიდევ უფრო დიდ ზიანს აყენებს ის პოლიეთილენის პარკები, რომლებიც არ იხსნება არასდროს მიწაში და არის ისე. და გარდა ამისა ხარისგან შეიძლება გადატანილი იქნას სხვადასხვა ადგილას და შემდეგ წყალით და ჭამოს პირუტყმა. კი, ეს ქოლები ამავია და პირუტყვი სარავს აყენებ ქვეყანას და საკუთარ თავს პირველ რიგში და დედა ბუნებას. რა თქმა უნდა, რომელიც პატრონობს გივის და სასწაულს. ბატონი რაკი გულაგიზე როდის შემოგიერთდათ? ირაკ, ასე რომ ვთქვათ, ირაკლის იქით შეუერთდით იმენ, ამას ვეთყოდი, იმიტომ რომ ირაკლი არის ასე თქო ყველაზე სტაჟიანი წლები არის, რაც თავის 25 წელი არის, რაც ფაში არის, რაც ბუნებაში არის და დიდი ხანი სტუმარი იყო ჩემ მეუღლესთან ერთად და ის ფათაშობის მაგადაცემას და ირაკლი არის ჩვენი ერთ-ერთი მამოძრავებელი ძალა, იმიტომ რომ მან იცის რა რა არის მოცნებულად, გვილაგებს ყველაფერს, რასაც ჩვენ ვერწდებით, გვიხსნის, გვასწავლის და გვეფერება. ესე იგი, გიორგი და ირაკლი უფრო ადრე დაწყვილდნენ, ხო? კი, გიორგი და ირაკლი დიდხანია. და იქნენ სათავეებთან. კი. და შემდეგ უკვე შევერთდით თქვენ, რამდენი ხართ ახლა კლუბში? ძირითადი წამყვანი ძალა არის 7-კაციანი ბორდი, რომელიც მართავს კლუბის საქმეებს და ასე შემოსულებით 15-მდე ადამიანი ყავს, რომელიც გვაერთიანებს, ასევე ყავს ბავშთა კლუბი, ანუ ჯუნიორებს ეძახით, ახალგაზრდა თაობა, რომელსაც ვასწავლით და სისტემატურად. ეს ახალგაზრდები თვითონ მოვიდნენ თქვენთან? კი, თავისი სრულით, ერთ-ერთი სხვათაშორის ბატონი რაკლის შვილი არის. აგარ არის გასაკვირი. ხო, აბა, მომას რამოდენიმე 17-18 წლის ბავშვები, რომელიც სხვათაშორის წელს თეთრმზე იყვნენ ასულები, რომელიც უპრეცედენტო შემთხვევა და არც ისე ხშირად ხდება საქართველოში და საკმაოდ გამოცდილებას ღებულობენ და ცდილობთ გავზარდოთ მომავალი, ანუ მარტო ჩვენ არა, ჩვენთვის არა, მომავლისთვის იყოს ეს ყველაფერი. ну ძალიან бедნიერი ვიქნები, მაგალითად წლების შემდეგ ჩვენი შვილი თუ იმალის ეს ცაში მაყურებელი ყავს. არა, თუ რეკლამის დროა ჩვენს ეთერში, არც რეკლამის დრო არ არის, რაღაც მანიშნებს ოპერატორი, მაგრამ ვერ გავიგე, ესე იგი გავაგრძელოთ ჩვენი საუბარი მარტო კლუბზე და მარტო თქვენს ამ ექსტრემალურ თავგადასავლებზე არ მინდა რომ ვისაუბროთ. მთავარი მიზანი ჩვენი თქვენი დღევანდელი სტუმრობისა არის გამომდინარე გადაცემის ფორმატიდან ახალგაზრდა ოჯახი, ახლად შექმნილი ოჯახი, რომელსაც წინ დიდი გზა აქვს გასავლელი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მტკიცე და მყარი ოჯახი იქნება და აი რა მინდა გითხოთ, ახლა თუ კამათობთ ხოლმე? კამათით როგორ არა, ხშირად კამათობთ. ზოგადად მე რას ვფიქრობი, ცი, როცა შენი ცხოვრების მეორე ნახევარს ეძებ, ჩემი აზრი ყოველთვის ასეთი იყო და სწორედ ერთ-ერთი შერჩევის პრინციპი იყო ალბათ, შენი მეორე ნახევარი უნდა იყოს შენგან რადიკალურად განსხვავებული. ანუ ის გაძლევს იმას, რაც შენ არ აქვს, რაც შენ გაკლია. აი რა იყო ასეთ შორენაში?
თუნდაც აზრთა გარკვეულ თემებზე სხვადასხვაობა ჰქონდა, ბევრ აზრზე დღესაც გარკვეულ თემებზე ხშირად ამათუ და გვაქვს განსხვავებული მიდგომა და განსხვავებული აზროვნება და ხდება ხოლმე, რომ თურმე რასაც ესმევნება, ეს არის ის, რაც მე არ ვიცოდი და მე მჭირდებოდა. იგივე დამოკიდებულება აქვს ჩემს აზრით ჩონენასაც ჩემი მართ, ანუ მე ამ ადამიანში ვიპოვე ის, რაც მე მატოდა და რამაც შემავსო. აბსოლუტურად განსხვავებული შეხედულებები გვაქვს თელ რიგ საკითხებზე, ნუ ძალიან ბევრ საკითხზე, ელემენტარულზეც კი, ხა ავიღოთ ელემენტარული, გიგას არ უყვარს ქიშმიშიანი კერძები, მე მიყვარს და თუნდაც არ ვცდილობთ თავზე მოვახვიოთ ეს ერთმანეთს, გაგებით ვეკიდებით. ესე გაგებით ვეკიდებით იმ ძალიან ბევრ საკითხსაც, რადგან განსხვავებული შეხედულება გვაქვს, არ ვიცი ხოლმე ზუსტად არ მახსენდება ყველაფერი, მაგრამ არ უგავართ ერთმანეთს, ძალიან არ უგავართ ერთმანეთს და ეს არის ყველაზე საინტერესო. გიგა რო ყოფილიყო ჩემნაირი, ან მე რო ყოფილიყავი გიგასნაირი, შეიძლება და ნუ მოგწყენოდა ეს ორერთნაირ ადამიანს ერთმანეთთან ამდენი ხანი ყოფნა. ხასიათებითაც განსხვავდებით. გიგა არის ეს მოტივატორი ჩემი. მეუბნება რომ შენ შეგიძლია რაღაცის გაკეთება, როცა რამის გაკეთება მინდა, შეიძლება მე ვიწუწნო, მაგრამ გიგამ ესე ხელი მიჯიკოს და გავაკეთო. სამაგიეროდ მე შემიძლია მივაწოდო ძალიან ბევრი საინტერესო იდეა. კაცი კრეატიულია, განსხვავებული, ორიგინალური, თუმცა თვითონაც არაკლია ესეთი იდეები. მე შემიძლია რაღაც მომენტში, ესე როცა რაღაც უჭირს და ფიქრობს რომ ვერ გააკეთებს, მე შემიძლია რომ გამამხნევა, მაგრამ მე რაღაც სხვა ხერხები მაქვს გამხნევების. მაინც როგორ ამხნევ? როგორ ვამხნევ? რაღაც შეიძლება უთხრა იმდენადმე ირეალურ ფაქტზე, რაღაც ისეც რაღაც არ მოხდება, რომ კი ეს აუცილებლად მოხდება, გიგა და შენ ამას შეძლებ. მაგრამ შეიძლება მეც ვიცოდე რომ ვერ შეძლებს. და ეგეთ მომენტებში ხშირად ყოფილა რომ ისეთი რაღაც რის გაკეთებაც კი შეუძლებელი იყო გაუკეთებია. უფრო ალბათ ერთმანეთის მიმართ ერთმანეთ არის და მხარდაჭერა. ეს და მხარდაჭერა. როცა გეუბნება შენ თვითონ სიტყვაზე ადამიანს, რომ შენ შეგიძლია, ესე იგი შეგიძლია, ესე იგი ვალდებული ხარ, ეს მედია, ვალდებული ხარ, შენ ეს შეძლო და შენ ეს გააკეთო. ეს ერთ-ერთი დიდი მოტივატორი არის და ბოლომდე და როცა უკვე მთელი გულით რაღაც გინდა, იმას აღწევ და აკეთებ. ესე იგი თქვენ ერთმანეთს სტიმულს აძლევ. გიგა, მე მაინტერესებს რა პროფესიის ახარ? პროფესიით ვარ ეკონომისტი და დაამთავრე. თუ მუშავნია და სარეშის უნივერსიტეტი და დაამთავრე, ასე რომ თქვა, დავიღე დიპლომი და გადავდები სასში. შეიძლება. ხო, ასე გამო. ესე იგი, რომ დიპლომიანი სასიძო ყოფილიყა. ხო, ალბათ უფრო მაგიზა. თავიდან მქონდა მიმართულებით ინტერესი. ალბათ შეიძლება თავიდან მცდარი გადაწყვეტილება მივიღე, არ ვიცი, როცა ამ ფაკულტეტზე ჩავაბარე, პირველი ორი წელი ვიყავი სერიოზულად დაინტერესებული ამ მიმართულებით, მაგრამ მე გამინელდა, გამინელდა და გავაცნობიერე ის, რომ ეს არ იყო ის რაზეც მე ოცნებოდი, რაც იყო ჩემი საქმე, ასე რომ ვთქვა და ნუ როგორც ხდება ხოლმე, მაინც დავამთავრე შუა სამასე უბრალოდ. როგორ მოხდი რადიოში? შენ ძველ ქალაქში მუშაობდი, აქ როგორ მოხდი? უკვე მიცი და გავაგებინებ მაგურად. ახლა 4-5 წლის წინ თუ სწორად მახსოვს, რადიო ძველ ქალაქს ჰქონდა კასტინგი, ანუ ჭირდებოდა თანამშრომელი, ერთ-ერთი მეგობარს გავყევი. მე არც ვაპირებდი საერთოდ არაფერს, თქვა წამოყევი მინდა რომ ჩავეწერო, მომწონს ეს პროფესია, კარგი ნახე წავედი. და მის მაგერ აგიყვანეს შენ? ხო, ზუსტად ეგრე გამოვიდა, რო ავედი დავხვდა ქალბატონი თეთი და თია ქალბატონი თია და ეს რო ჩაწერეს თან მითხრა თან ხოვე საუბრობდი და ხმა მომეწონაოდა. მოდი საცდელოთო შენც ჩაწერო. გააკეთეს ჩემი ჩაწერა და ერთგვარში მიდეკავს თია თუ სრული გავსო და ჩემთვის ზოგადად არის თავიდან უნდა ხასიათში გამოწევა როგორც როცა რაღაც მათ მიწვენ ყოველთვის მისაღებია და ეგრევე პირველივე ზარზე თანხმობა, ვიცი რომ ეს სიახლე იყო ჩემთვის. თავიდანვე მიწავდა მუსიკალური ესე. თავიდანვე პირველი ორი გადაცემა გავაკეთე, დინის გადაცემა თეასთან ერთად და შემდეგ უკვე მარტო დავჭექი საღამოს ეთერში და დავიწყე მუშაობა ამ მიმართულებით. ბევრი შეცდომებიც ჰქონდა, რაღაცები ჰქონდა, მაგრამ ისეთი ძლიერი ჯგუფი შეხვდა მასში, რომ მასწავლეს, ასე ვთქვათ, გამომზარდეს, იქ მასწავლეს რა რა იყო, როგორ უნდა მომუშავა და ეს პროფესია გახდა ჩემთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და საყვარელი და შემიყვარდა მაგრამ როდის მოვა ჩემი ეთერი, რომ გავიდე ის სანელებთან ურთიერთობა რაღაც უფასე გახდა და მისტიური ცოტა, როდესაც გაქვს სანელებთან ურთიერთობა, არიცი, ვინ არის და იმან არიცის, ვინ ახარ შენ.
მაგრამ ამავდროულად არიცით ერთმანეთი, არიცით და ბევრი საერთობა აქვს და შეიძლება ძალიან ახლობელი ხდება ეს ადამიანი შენთვის. აი ამან მომნუსხა და ალბათ ძალიან გამიჭირდება ოდესმე ამ მიმართულებას შეეშვა. Да, 2 წელი არის უკვე როგორც ვიცი, უკვე დაგმევდი, ასე რომ თქვა თან. Ну, ეს უკვე შორენას დამსახურებაა, ჩვენთან მოხვედი, მაგრამ იქიდან როგორ გამოგიშვეს, ესე იგი სიყვარულის წინაშე ქედი მოიხარეს და შეგელიან, ასე რომ თქვა. ეს დაახლოებით ეგრე გამოვიდა, უმაცლეს და ჩემი მეგობრები არიან სიყვარულ ხშირად რომ მომა. სპადაშორის ჩვენ ძალიან კარგი მუსიკალური გამოვნება აქვს. მე რამდენიმეჯერ მოგისმინე, განსაკუთრებით როცა თბილისიდან გზავრობდი ან თბილისში მივდიოდი, გზაში გისმენდი და აი დრამის ლამისტორობამდე, ვირაბამდე ისმის ჩვენი რადიოს სიგნალი და დაგირეკე კიდეც, რომ ძალიან კარგად ჰქონდა დალაგებული ეს მუსიკალური ნომრები. და ეს გემოვნება გამოგიმუშავდა რადიოში მუშაობის დროს თუ მანამდეც ჰქონდა და იცნობდი? რადიომაც ალბათ თავისი როლი ითამაშა, თუმცა მანამდეც ხშირად ჰქონდა მუსიკასთან შეხება, ძალიან მიყვარდა ბერჯელ ოთახში ჩემთვის სახლში ჩავიკედებოდი და უსმენდი სხვადასხვა სიმღერებს, მომისმენია ცუდი სიმღერებს და კარგიც და იმის განხილვაც ჰქონია, რატომ მომწონს ეს და რატო არ მომწონს ეს. და სისტემატიური შეხება მქონდა, მიყვარდა მუსიკა და უსმენდი. რამაც ორი სხვადასხვა სტილის რადიოში მოგიწია მუშაობა. კი. იქ უცხოურ სიმღერებსაც არჩევდი, ხოლო აქ მხოლოდ ქართულ სიმღერებზე აქცენტი აღებული რიონში. და ხომ არ გაგიჭირდა ადაპტირება? ცოტა თავი ქართულ სიმღერებს ასე კარგად იცნობდი თუ აქ ნიშნები? იცნობდი ძველ ქართულ სიმღერებს, ძალიან მომწონდა ასევე ხალხურები და მაგ ძველ სიმღერებს ძალიან ახლოს იცნობდი, ამიტომ თუ დააკვირდი ჩემ პირველი მოსვლა რადიოში ხშირად გადიოდა ეს 70-იანი წლების რეტრო ქართული 80-იანების ქართული ხალხური სიმღერები თანდათან უკვე თანამედროვე ქართულ მუსიკაზეც გადავერთე და აღმოაჩინე რომ თანამედროვე ქართულ მუსიკაში არის ბაზა, სადაც არის კარგი ქართული მუსიკა, სადაც იქნება ხარისხიანი მუსიკა და შეიძლება ეს მუსიკა შეთავაზო მსმენელს. ზოგადად ამ მიმართულები ჩემი აზრი ასეთია, არ მსმენელმა არ უნდა მოგარგოს შენ სიმღერა, შენ უნდა მოარგო და მოაწყო მსმენელს, იმიტომ რომ ბერჯან ქონია შემთხვევა რაღაც სიმღერა მოუთხოვია ჩვენთვის და ეს არ არის, ეს არის მუსიკა, არ არის ნამდვილად უგემოვნო სიმღერა და მოდი იცი რა ვქნა თქო რომ ქონია დიალოგი, მოდი ეხლა ეს გავუშვათ, მოისმინე, იქნებ მოგეწონოს. ამ შემთხვევაში მე რო თავაზობ, შეიძლება ფსიქოლოგიური მომენტიც არის იმისთვის, რომ რადგან მე უთხარი და ურჩია იმას ეს სიმღერა, შეიძლება იმ წუთში არ მოწონს, მაგრამ მოეწონა. რადგან უთხარ და შენ მუშაობს მენელის გემოვნების გამომუშავებას. რა თქმა უნდა, რაც უკეთეს მსვენელი იქნება, უკეთეს ხარისხის მუსიკა დაიწერება, უკეთეს მუსიკა იქნება მოთხოვნად. თან გემოვნებას უზრდი მსვენელს და თან არჩევ შენთვის მოსაწონ და მათთვის სასურველ კომპოზიციებსაც. შორენასაც, ესე იგი შენ და შორენა ამ ხრივაც დაემთხვით ერთმანეთს, თუ შეიძლება ასე ვთქვა, მასაც უყვარს მუსიკა და ჩვენთან პირველად რომ მოვიდა, სწორედ ამ კუთხით გამოამჟღავნა თავისი ცოდნა. გასაუბრებაზე გახსოვს ალბათ ეს დღე შორენა. მუსიკა მეყვარს, მაგრამ სხვათაშორის ჩვენი მუსიკალური გემოვნება განსხვავდება ერთმანეთისგან. აბაში როგორი მუსიკა გიყვარს? გიგას უყვარს გაცილებით უფრო წყნარი მუსიკა, უყვარს ჯაზი ძალიან. შეუძლია საათობით უსმინოს ჯაზი. ოღონდ ალბათ ხმადაბლა და არა ხმამაღლა. ის ხმადაბლა რომანტიკულ სიტუაციაში. მე ჯაზი მომწონს, ძალიან დიდ პატივს ჰქონდა, ძალიან ბევრი მომღერალია, ძალიან ბევრი ჯაზმენია, რომელიც მიყვარს და მუსმენ, მაგრამ ბავშვობიდან და დღემდე მიყვარს ხმაურიანი მუსიკა გაცილებით. ესე იგი თქვენ სხვადასხვა ოთახში უსმენთ? კურსასმენებით კი, მაგრამ ყავს მომღერლები, რომლებსაც თან ხვდებით, რომ კარგები არიან და უსმენთ რაღაც ერთად. ერთად უსმენთ, მაგრამ მე უსმენ უფრო, ნუ როკ მუსიკას ძიმე როკს არა, მაგრამ უფრო ხმაურიანს, ენერგიულს, რაღაც ისეთ ძლიერს, გიგა უსმენს წყნარ და რომანტიკულ მუსიკას. აი ამითაც განსხვავდებით ისე ერთმანეთს. ესე იგი მუსიკის ყვარულით ორი ყვარს, მაგრამ სხვადასხვა მიმართულებით. Ну, ам танацховების манძილზე შეიძლება მოხდეს ისე, რომ ან ერთმა შეიყვაროს როკი, ან მეორემ გადაიყვაროს რომანტიკული მუსიკა. როკი მიყვარს როგორ არა, შემიცნელი ვიყავი, მაგრამ
ბოლო, ასე რომ ვთქვა, თავიდან უსმენდი თინეიჯერობის ასაკში, საკმაოდ აქტიური ვიყავი ამ მიმართულებით, როკი. დროთა განმავლობაში არ ვიცი, როცა ჯასთან მომიხდა პირველი შეხება, ხო, ეს მუსიკა რაღაც სხვანაირად მოხდა ყურში და ჯაში რაც მომწონს არის თავიდან ბოლომდე იმპროვიზაცია. მთელი მუსიკის განმავლობაში ერთი და იგივე კომპოზიციას ერთნაირად ვერ მოისმენ. ყოველ ერთი და ერთი კომპოზიცია ყოველ შესრულების დროს არის სხვადასხვა იმპროვიზაციით და რაც აი უკვე ძალიან მომეწონა და ჩემი გახდა და ცოტათი როკი გადავდები კვერცე და გადავერთე ამ მიმართულებით, რაც ჰაში ყოფნის დროს და მწერვალზე ასვლის დროს მუსიკა შეიძლება მოისმინო თუ იქ ვერ იჭერს. მოსმენა შეიძლება, მაგრამ ძირითადად დასვენების დროს, იმიტომ რომ თავში გადაადგილების დროს უნდა კონდეს კონტაქტი ერთმანეთთან, შეიძლება ვიღაცას ხურსასმენები კონდეს უსმენს მუსიკას და მის უკან დგომ ადამიანს რამე დაემართა. ასაგები, ესე ყურადღების მობილიზაცია საჭირო, მაგრამ ბანაკში გაგვჭირდება. ბანაკში კი შესაძლებელია განტვირთვის პერიოდი მოიწყო, ლამაზი ხედის წინ დადგე, ჩართო სასურველი მუსიკა და მიხვდები რომ ცხოვრება ბედნიერია. თაში ყველაზე კარგად შეგაწყვეტინებოდიში, თაში ყველაზე კარგად ისმინება ქართული ხალხური მუსიკა და კლასიკური მუსიკა. ეს არის ის მელოდიები, რომლებიც შექმნილია მთისთვის. ძალიან კარგი. დაქორწინების შემდეგ გიგას ოჯახში ცხოვრობთ? კი, ცხოვრობთ, მართ ერთი დიდი ოჯახი, ბებია, ბაბუა, გიგას მშობლები, გიგას ძმა და მე და გიგა. შვიდნი ვართ. გიგას ძმა უცოლოა? უცოლო არის. დასაქორწინებელია. დასაქორწინებელია გიგას. მასაც უყვარს მთა თუ არა? არა, ძალიან სწორებული ვართ. ვერ წაიყვან თაში ქალაქი, ხმაური, თბილისი. და მაურიანი ცხოვრება უფრო ჩემგან განსხვავებით. უყვარს ხალხმრავალი ადგილები, უყვარს მეგობრებთან ერთად ესეთ საღამოს დაჯდომა, რაღაც ხალხმრავალი ქალაქი, ბევრი ხალხი, ირგვლივ გიგას უყვარს, უფრო შვიდი და წყნარი სიტუაცია, მთა, ბუნება. და სხვათა შორის ისე აღფრთოვანებული ჩამოვიდა რამდენიმე დღის წინ რაჭიდან გიგას ძმა, მაგრამ ბედნიერი იყო იმით, რომ ავტომობილით გაიარა ეს გზა და გიგა შეიძლება ბედნიერი ყოფილიყო იმით, რომ ფეხით გაიარა. ზოგადად ყველას ვეუბნები, ანუ მე სვანეთში ვარ ნაყოფი, მანქანით წავედი. ეს ადგილი ნახეული არ ვიცი მანდიყო, ეს ადგილი ნახეული არ ვიცი მანდიყო და მანქანით მიდიხარ, ვერ ხედავ ყველას, როცა ფეხით მოძრაობ, იმასაც ამჩნევ, იმასაც ამჩნევ. იქაც გადაუხვია უცებ ბილიკი დაინახე და მანქანო გაგიყვანაც ასე გახვედი და გახვედი და მიხვედი აწერტილიდან ბეწერტილამდე და ამ აწერტილიდან ბეწერტილამდე რა ხდებოდა გამოტოვე ასე რომ ვთქვა. აი რა განცდა გაქვს, როცა მთიდან ბრუნდები სახლში? მოდინი, რა თქმა უნდა, ყველაზე მშვენიერი შეგრძნება ამ თაზე, რომ ვადიხარ და რო ფიქრობ იმაზე, რომ შენ ვიღაც გეუბოდება, შენზე ვიღაც ფიქრობს, შენზე ვიღაც სრუნავს, ყველასთვის ალბათ ბევრი ფიქრობს, რომ კარგია, რომ მეუღლე მელოდება სახლში და მე სახლში ვარ ვალოდინო, იქეთ მიყავს უკვე და ერთა და ორ ცხობი გველოდებია, ასე რომ ვთქვა სახლში, მაგრამ ყოველთვის ასე ამა, როცა დაბრუნებული ხედავ შენ სახლში ანთებულ პანჯრებს და მოდინო თვალებს, რომელსაც აინტერესებს შენი მდგომარეობა და სითბოს გრძნობ, ასე რომ ვთქვათ, რაც იქ გაკლია ოჯახურ სითბოს, უკვე სახლში შენს პატარა ბუდეში ღებულობ ამ სითბოს და უზიარებ უკვე შენს განცდებს, თუ გაგრძნობები დაგეუფლა იქ სადაც იყავ იმ მომენტში. ჩორინა, შენ როგორ შეეჩვია ამ ხალხმრავალ ოჯახს? სხვათა შორის ძალიან კარგად, იმიტომ რომ ძალიან თბილი ხალხია, ძალიან მოსიყვარულე, თავიდან მიმიღეს ისე როგორც მესამე შვილი გოგონა, ორი ვაჟი ყავდათ და მე შევედი როგორც გოგო ოჯახში. ბებია და ბაბუა ისინი ყოველთვის განსაკუთრებით მანებიურებენ, ძალიან თბილად მხვდებიან ხოლმე, იმიტომ რომ ისინი ყოველთვის სახლში არიან, სხვა ოჯახის წევრებისგან განსხვავებით, სხვები მუშაობენ და ყოველთვის გარეთ არიან. თან ძალიან მიყვარს მოხუცები და დიდ დროს ვატარებ მათთან. გიგას დედასთან მაქვს იგივე ურთიერთობა, რაც მექნებოდა ალბათ მეგობართან. ვერ აღვიქვამ, რომ რაღაც დედამთილი, ძველი შეხედულების მიხედვით დედამთილი, რაც შეიძლება ყოფილიყო, არ არის ეს ჩემთვის. არის უბრალოდ მეგობარი, არის გიგას დედა და არა დედამთილი. იგივე დამოკიდებულება მაქვს გიგას მამასთანაც. ნუ ზოგადად, არ ვიცი, ძალიან კომფორტულად გრძნობ თავს, არ მიჭირს
ამ ადამიანებთან ერთად ყოფნა არც გამჭირვებია, უკვე აღარ უნდა გამჭირდეს 3 თვე თუ 4 თვე ახორთი ავიდა რაც გავთხოვია. პირველივე დღიდან ვარ კომფორტულად. მიუხედავად იმისა, რომ ყოველთვის მიჭირს უმსხვილ ურთიერთობების დამყარება და ყოველთვის მიჭირდა ადამიანებთან. არასდროს არ ყოფილა კომუნიკაბელური. მიუხედავად ჩემი პროფესიისა, ძალიან ჩაკეტილი ვიყავი ყოველთვის და ძალიან მიჭირდა ყოველსთან დამეგობრება. ისიც უნდა უმადლოდეთ შენს გახსნას. კი, ანუ ამ ადამიანებს ძალიან დაუახლოვდი და როგორც ჩანს, თავად ოჯახი დამხვდა ისე. მიმიღეს ისე როგორც რაღაც დიდი ხნის წინ სახლიდან წასული შვილი, ესე ვგრძნობდი თავს პირველივე დღიდან. მე ვერ დავიჯერებ იმას, რომ შენ კომუნიკაბელური არიყავი. პირიქით ძალიან ენამახვილი და ენაწყლიანი ხარ ეთერში. და არა მგონია რომ ეს მორცხვი გოგო იყო ცოტა. ხო, არა მგონია რომ ასე. ხო, ანუ გარკვეულწილად შეიძლება კი, მაგრამ რატომ ხაც ვერ ვახდენდი ამ ყველაფრის რეალიზებას ბოლომდე, საკუთარი თავის. ესე იგი ეკრანთან ახდენდი ყველაფრის რეალიზებას, ან რადიოში და მე უკვე ადამიანებთან ურთიერთობა გიჭირდა. კი, კამერასთან და მიკროფონთან ვარ ყველაზე თავისუფალი. გასაგებია. ახლა რა მაინტერესებს მე? თქვენ თუ გიფიქრიათ იმაზე, რომ სხვა ქალაქში გეცხოვრათ? მე არა. შენ? არასოდეს არ მიფიქრია, იმიტომ რომ რასაც ვაკეთებ, მინდა გავაკეთო ამ ქალაქისთვის და მინდა გავაკეთო ამ ქალაქში. და მინდა გავაკეთო ყველაფერი ქუთაისში, იმიტომ რომ მიყვარს ძალიან. ამას ვხდები ყოველთვის, როცა მივდივარ ამ ქალაქიდან, ყოფილა რამდენიმე შემთხვევა, როცა საზღვარგარეთ ყოფილა რამდენიმე კვირით და მიუხედავად იმისა, რომ რაღაც საოცარი ქალაქები მინახავს, ყოველთვის მენატრებოდა. მენატრებოდა ის ქუჩა, სადაც ბავშვობის დროს დავარბდი, მენატრებოდა ის გზა, საიდანაც შემოვდიოდი ქუთაისში, საიდანაც გავდიოდი, როცა ვტოვებდი. მენატრებოდა რაღაც ის ჭადრების ხეივანი, რომელიც არის თითქმის ყველა ქუჩაზე, მენატრებოდა ქარიც კი, რომელსაც ვერ ვიტანი, მაგრამ მაინც მენატრებოდა. რატომღაც მიყვარს და ჩემთვის არის ეს ქალაქი დედასავით. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რაღაც აკლია ბევრი, შეიძლება რაღაც არ აქვს ისეთი, მაგრამ ჩემთვის ძვირფასია ძალიან და აუხსნელია რა. ვერ აუხსნი რატომ მიყვარს, მაგრამ ძალიან მიყვარს. ასახსნელად ძნელი არ არის. მეტრო შენ უკვე ახსენე ეს რატომ მიყვარს. და ის რაც ასეთ სიყვარულს განაპირობებს, როგორც ჩანს ამ ქალაქს აქვს, რომ მე მყავდა აქ ეთერში სხვადასხვა ასაკის, სხვადასხვა თაობის წყვილები, ოჯახური და ყველა ერთი და იგივე ამბობს, რომ მე ამ ქალაქის გარდა ვერც ვერ ვიცხოვრებდი. მე აქ პოვე ჩემი მეუღლე, აქ შევქმენი ჩემი ცხოვრება და წარმოუდგენელია ჩემთვის, რომ ეს ყველაფერი დავანგრიო და ავიბარგო და სადღაც გადავსახლდე. ასეთი არის აბსოლუტური უმრავლესობა, ვინც კი მყავდა. მე მაინტერესებდა ახლა ახალგაზრდების აზრი ამ კუთხით, იმიტომ რომ კი შექმენით თქვენ აქ ოჯახი, მაგრამ თქვენ შეიძლება გაგჩენოდა სურვილი იმისი, რომ აი უფრო მეტი წინსვლა გვინდა, თბილისში უფრო მეტი გასაქანი ან საზღვარგარეთ, მაგრამ ეს სურვილი არ გაგჩენიათ როგორც ხდება. ზოგადად მე ვფიქრობ, რომ ამ ქალაქში დავიბადე, გავიზარდე და რაც მაქვს და რაც ვარ, ყველაფერი მომცა ამ ქალაქმა და ამ ქალაქის დამსახურება და არ არის ჩემგან არ იქნება ეს სწორის აქცელი და არ ვერც გავაკეთებ ეს ქალაქი. უმადური. ეს ქალაქი ნუატო ამ ქალაქს აქ პოტენციალი დიდი განვითარების, უბრალოდ ჩვენ უნდა მივიდეთ იმ აზროვნებამდე, რომ ჩვენ აქ დავჭეთ და აქ შევქნათ რაღაცა ჩვენ. ნუ გვექნება ვიღაც ის იმედი, ნუ გვექნება იმის იმედი, ნუ გვექნება ამის იმედი. აქ გააკეთეთ. ჩვენი მომავალი ჩვენ უნდა შევქნათ. ჩვენ უნდა შევქნათ, გავაკეთოთ რაღაც. შეიძლება სულ ყოფილად ვერა, ბოლომდე ვერა, მაგრამ რაღაც მონაკვეთს ხო გავიგე, ვიღაცისთვის ეს მონაკვეთი ხო გაწმენდილი იქნება. ის ვიღაცა კიდე წინ გადადგას ნავის და ერთიანად მარტივად აშენდება ქვეყანა და აშენდება ქალაქი და არ ვითარდება საზოგადოება და ეტაპად და მე თუ გავიქეცი მე ეს ეტაპი გავაჩერე ვიღაც თუ დაიცა ხო და მე მქონია შეხება და მსმენია რომ წასულან და ჩვენი ქალაქი კვდება, არაფერი ხდება, შედაროცულო შენ თუ წადი მე თუ წავედი ის თუ წავიდა ვინ გააკეთებს ამ ქალაქში ვერავინ ვერაფერს ვერ გააკეთებს და რჩება ესე და ამიტომ ვეცადოთ ჩვენი შესაძლებლობები მაქსიმალურად დავხარჯოთ აქ. შეიძლება ვერ მივიღოთ იმდენი რამდენიც გვეკუთვნის, მაგრამ დაკმაყოფილდეთ იმით, რასაც გვთავაზობს ეს ქალაქი, იმიტომ რომ ამ გავგზარდა და ამ ქალაქმა გვასწავლა ის, რაც ვიცით და რაც უნდა გავაკეთოთ ჩვენი ცხოვრების განმავლობაში, აქ იწერება ჩვენი ცხოვრების ისტორია და უნდა გავაგრძელოთ ამავე ადგილას და უნდა დავამთავროთ კიდეც აქ. აი ასეთი ახალგაზრდები ჭირდება ამ ქალაქს, როგორც თქვენ ახართ და მე ვფიქრობ, რომ პრობლემა არ იქნება აქ ცხოვრების. პირობებიც ნელ-ნელა უმჯობესდება და აღარ არის ისეთი რთული, როგორც იყო ადრე. გვაქვს ყველაფერი, რაც
საჭიროა იმისათვის, რომ შენი თავის რეალიზება მოახდინო, თუ ამის სურვილი გაქვს. მაგრამ ბევრს არ აქვს ამის სურვილი და აი ამბობს, რომ აქ ამის შესაძლებლობა არ არის, წუწუნებენ. მაგრამ თუ მე არის შესაძლებლობა საკუთარი ძალების რეალიზების, თუ ეს შენ გინდა. და აი შენ თქვენ ორივეს როგორ გესახებათ ამ ქალაქის მომავალი? ამ ქალაქის მომავალი ალბათ ქუთაისს ხედავ უფრო თბილს, უფრო აქტიურს ხედავ. ქუთაის, ასე ვთქვათ, დედაბოც ინოვაციების, რომელიც თანდათან უნდა შემოვიდეს ჩვენს ქვეყანაში. ზოგადად ქალაქი ყოველთვის იყო ამის პირველი საწყისი, გინდა მწერლობა ავიღოთ, გინდა მუსიკა ავიღოთ, ყველაფერი იბადებოდა და იქნებოდა ამ ქალაქში, იმიტომ რომ ცხოვრობდნენ საინტერესო ადამიანები და არ მიდიოდნენ. ასე რომ მეც ვეუბნები ადამიანებს, რომ დავრჩეთ, შევქმნათ საინტერესო ახალი იდეა და განავითაროთ ეს ქალაქი. წლების შემდეგ მე მინდა ქუთაისს ვნახო ნათელი ხალხით, სავსე, ფილი გაღიმებული სახეები და კმაყოფილი ადამიანები, რომ ამ ქალაქში ცხოვრობენ და მათ ავტომატიზმის საშუალებით რომ ამ ქალაქში გაზარდნენ, თავიანთი მომავალი თაობა და იყვნენ, ასე ვთქვათ, ტკბილად და იყვნენ უზრუნველყოფილი იმ მატერიალური პრობლემები, რაც არსებობს დღესდღეობით, აღარ აწუხებდეთ და აღარ ქონდეთ იმის სურვილი, რომ გაიქცეს რაღაცა, რაღაცა იშოვნ და ან დარჩენით და ან გამოგზავნით და რაც ერთი მაგრამ ეს ჩვენზე არის დამოკიდებული, კიდევ და კიდევ გამიმეორებ, რომ ჩვენ თუ დღეს არ დავიწყეთ, ხვალ აშენებულ ქალაქს არავინ არ დაგვახლოვებს. ესე იგი, ის მიზიდულობის ძალა, რომელიც ქუთაისს გააჩნია, თქვენში არის მოჭარბებულად. მე ძალიან სიამოვნებს, იმიტომ რომ გავარკვიერო, თორმე ახალგაზრდებსაც არ უნდათ ამ ქალაქის დატოვება. მე ძალიან სიამოვნებს, როდესაც ხალხ ქუჩებს ხედავ, ფენსავით, ვარ განწყობილი ოპტიმისტურად, რომ ეს ხალხი არსად არ წავა, ვინც გაჭირებას გაუძლო ამ ქალაქში დარგა, იქცა ის მერე უფრო მოგვიანებით აღარ დატოვებს ქალაქს და ჩვენს მომავალს. ჩვენ თვითონ შექმნით, თქვენი თაობა შექმნის და თქვენი მომდევნო თაობა შექმნის. აი, ბევრი მაგალითი გვაქვს ჩვენ ისეთი, რომ პირველად ტელეკომპანია რიონის ეთერში გამოჩნდა რომელიღაც მომღერალი, მუსიკალური ჯგუფი, შორენ ახტეთმის ყველას იცნობს და გაუგლია მის ხელში, ხო? და უცებ აღმოჩნდება, რომ ერთი თვის შემდეგ ან ორი კვირის შემდეგ გამოჩნდებიან რომელიღაც ცენტრალურ არხზე და გადასახლდებიან თბილისში. ასე იგი, ჩვენ გავუყვალავთ გზას იმისათვის, რომ ამ ქალაქში გამოჩნდნენ და აქ თავისი ენერგია და ძალა მოახმარონ ამ ქალაქის განვითარებას და ამ დროს დაინახავენ რაღაც ცოტა უკეთეს პირობებს და ატოვებენ ქალაქს და გარბიან. ასეთი ძალიან ბევრი სახელიცით ჩვენ. ისინი ყველა ადგილზე დარჩეს. აი, იმ კონცერტებზე, რომელიც ქალაქში ტარდება, ეს ძალები გამოდიოდეს. ესენი ადგილობრივი და არ თბილისიდან ჩამოყვანილი და დაუშვათ, თუნდაც ანაზღაურებას აძლევდნენ, ხო? ეს ხალხი აქ დამაგრდება. ასე რომ ალბათ ამ კუთხესაც ჭირდება მიხედვა და შემდეგ უკვე თქვენნაირი აზროვნება ჩამოუყალიბდებათ იმათაც, რომ აქ შეიძლება ნორმალური ცხოვრება და აქ შეიძლება განვითარება და წინსვლა. მე მინდა გისურვოთ უზუალ ბედნიერება, სიყვარული, რომლითაც ახლა თქვენ ახართ გულანთებული, არასოდეს არ განელებული იყოს. ერთი კითხვის დასმა მინდა კიდე ბოლოს მავიწყდებოდა. ბუხარი თუ გაქვთ სახლში? არა. არა გაქვთ სურვილი რომ ქონდეთ? Ну, საერთო გინაშიც. აა, კარგოცე ხო, საკუთარი სახლი არა გაქვთ. სოფელი არა გაქვთ არც ერთი. სამწუხაროდ არა. ესე იგი ხართ ნამდვილი ქალაქელები. ისე საერთო გინაშიც შეიძლება გაკეთება ბუხრის, მაგრამ კარგი, არ გქონს ამის პირობები, რომ იქ ბუხარი გავაკეთოთ. აა, მაშინ თუ გიყვართ ბუხარი, როგორ და მე ხშირა თქონია შეხება სხვადასხვა მეგობრებთან სოფლებში რომ დავდიოდი, ბევრჯერ დამინთია გზაურობის დროს და აი გამიკენ ჭადიც გამიკეთები აკეთე სხვათაშორის. ძალიან კარგი, შორენ მე მიყვარს ზოგადად ძალიან ცეცხლი, ცეცხლის დანთება, ხევს სურეთში მე ვიყავი ცეცხლ ფარეში, ბანაკში. თავიდან ბოლომდე მიმხედე კოცონს და ბავშვობიდან მიყვარს ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც სახლში ესე ა შეშის ღუმელი გვედგა, მიყვარდა ყოველთვის და ყოველთვის მქონდა სურვილი რომ მქონოდა ბუხარი, მაგრამ არ მქონდა, იმიტომ რომ კორპუსში ცხოვრობდი. ა გათხოვებამდეც და ეხლაც და სამწუხაროდ
არ მქონია ამის საშუალება. მაგრამ არ ტოვებ შესაძლებლობას მიიღოს ამოვნება, როცა მოხვდები ბუხართან, ხო? ნამდვილად კი. ძალიან კარგი, ესე იგი თქვენ მართლაც ხართ პატრიოტები, ნამდვილი ქართველები, ჭეშმარიტი სულის, ქართული სულის მქონე და მე ძალიან მახარებს. აი ასე ახლოს სალვარ ჩვენ ერთმანეთს არ ვიცნობდით, დღეს უფრო გაგიცანით. მიუხედავად იმისა, რომ უკვე შორენა დიდი ხანია ჩვენთან მუშაობს და შენც კიდე უკვე დაგიგროვდა საკმაოდ სტაჟი ჩვენთან ყოფნის, მე ძალიან მეხარია, რომ ასეთი ახალგაზრდები ხართ, ასე ბედნიერად გრძნობთ თავს და მინდა რომ მალე გამრავლდეთ და თქვენნაირი სულისკვეთების ახალგაზრდები აღზარდეთ. დიდი მადლობა სტუმრობისათვის, კიდევ ერთხელ გესურვებთ წარმატებას. მადლობთ, მადლობა მოწვევისათვის.